მოგესალმობით, მეგობრებო. ალბათ გახსოვთ წინა ჰონორის თუ ონორის ეპიზოდი, სადაც მე ტელეფონის ეკრანით გავტეხე კაკალი. დღეს იმავის გაკეთებას არ ვაპირებ, თუმცა დღესაც ონორის სმარტფონები მაქვს. Ეს დასაწყისში ზუსტად იმის გამო ვთქვი, რომ ონორის სმარტფონები ყოველთვის რაღაცით არის განსაკუთრებული. დღეს ჩემთან ერთად არის ონორ 90 Lite და ონორ 80. სახელიდანვე მიხვდებოდით, რომ Lite შედარებით უფრო ბიუჯეტური მოდელია. Დღეს დავტესტავ ამ სმარტფონებს და როგორც ყოველთვის ჩემს შთაბეჭდილებებს გაგიზიარებს თქვენ. ტრადიციულად არ დაგავიწყდეთ არქის გამოწია, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არ გამოგვჩეთ. ახლა კი ვნახოთ თუ რა შემოგთავაზა ონორმა. დავიწყოთ დიზაინით. Ორივე საკმაოდ სასიამოვნო დიზაინია, მაგრამ მინდა გამოყო ონორ 90, რადგან ნუ ონორ 90 უფრო მომეწონა. გარედან გვაქვს მატი დაფარვა, ისევე როგორც Lite-ზე, თუმცა ამას მწვანე ფერი აქვს და ძალიან მომწონს ეს ფერი, მინდა აღვნიშნო. უზარმაზარი ორი კონსოლი გვაქვს, სადაც სამი კამერის მოდული განლაგებული და მეოთხე არის ფლეში. ეს სმარტფონი არის ძალიან თხელი. არა, თხელი არ არის პრინციპში, თხელი ჩანს, იმიტომ რომ ყველა მხრიდან მომრგვალებულია ონორ 90 Lite-თან შედარებით, რომელიც გაცილებით უფრო დაკუთხულია. ძალიან ბევრს დისკომფორტს უქმნის აი ეს გამოწეული კამერის მოდულები კორპუსიდან, მაგრამ გეტყვით, რომ თუ ქეიში ჩადებთ სმარტფონებს, ეს გამოწეული მოდულები ხელს საერთოდ აღარ შეგიშლით. გადავიდეთ ეკრანებზე. მართალია ორივე სმარტფონს მსგავსი სახელი ჰქვია, თუმცა მათი ეკრანები სრულიად განსხვავდება ერთმანეთისაგან. ონორ 90-ში გვაქვს AMOLED ტიპის ეკრანი 120-ანი განახლების სიხშირით. მინდა აღვნიშნო PPI, რომელიც 435, ანუ 435 პიქსელი გვაქვს ინჩზე ონორ 90 ის შემთხვევაში, რაც შეეხება ონორ 90 Lite-ს, გვაქვს IPS LCD პანელი 91-იანი განახლების სიხშირით. მართალია ისეთი კარგი და გამოკვეთილი ფერები არ აქვს, როგორც ონორ 90-ის AMOLED ტიპის ეკრანს, მაგრამ საკმაოდ კარგი ფერები აქვს თავის საფასო კატეგორიაში. შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდი ინოვაცია არის ონორ 90-ის ეკრანში ჩადებული. ეს არის ის, რომ ფლიკერინგი მინიმუმ დონემდეა დაყვანილი. ეს ნიშნავს, რომ ეკრანი ძალიან ცოტას ცინციმებს, რაც ძალიან კარგია, კომფორტულია თვალისთვის და რაც თავარია იცავს მათ. გადავიდეთ კამერებზე. ონორ 90-ში ხვდება 200 მეგაპიქსელიანი კამერა. შეიძლება ბევრმა თქვას, რომ ეს მეგაპიქსელები მნიშვნელოვანი არ არის, როდესაც კარგი ფოტოს გადაღება გვინდა, და გეტყვით იმასაც, რომ საკმაოდ დიდი სენსორი აქვს და ძალიან კარგ ფოტოებს იღებს. მეორე კამერა არის ultrawide 12 მეგაპიქსელი, რომელიც ასევე მაკრო კამერის ფუნქციასაც ითვისებს, და ცალკე გვაქვს ასევე სიღრმის სენსორი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუ კარგი პორტრეტების გადაღება გვინდა. რაც შეეხება წინა კამერას, წინა კამერა არის 50 მეგაპიქსელიანი და ძალიან კარგი სელფები გამოდის წინა კამერით გადაღებული. აი, ონორ 90 Lite-ს რაც შეეხება, აქ უკვე გვაქვს 100 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა, ხდება 5 მეგაპიქსელიანი ultrawide, რომელშიც ასევე სიღრმის სენსორიც არის ჩაშენებული, და გარდა ამისა ცალკე გვაქვს გამოყოფილი 2 მეგაპიქსელიანი მაკრო კამერა და მაკრო ფოტოების გადაღება ძალიან მარტივად შეგვიძლია. წინა კამერას რაც შეეხება, ეს უკვე 16 მეგაპიქსელიანი კამერა არის და საკმაოდ კარგი სელფების გადაღება შეიძლება წინა კამერით. ვიდეო გადაღების მხრივ ონორ 90-ში გვაქვს 4K რეზოლუციით 30 FPS-ით, მაგრამ თუ გვინდა რომ 60 FPS-ში გადავიღოთ ვიდეო, მოგვიწევს რეზოლუციით 1080p-ზე ჩამოწევა. და აი, ონორ 90 Lite-ის შემთხვევაში შეზღუდული გვაქვს ვიდეო გადაღება 1080p-ზე 30 FPS-ით. წარმადობის თვალსაზრისით, აქაც უპირატესი არის ონორ 90. თავიდანვე ვისაუბრებ შიდა მეხსიერებაზე და ოპერატიულზე. ონორ 90 საწყისი მოდელი არის 8 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერებითა და 251 გიგაბაიტი შიდა მეხსიერებით, მაგრამ ასევე არსებობს ვერსიაც, რომელსაც აქვს 12 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერება და 512 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება. აი, რაც შეეხება ონორ 90 Lite-ს, აქ მხოლოდ ერთი ვერსია გვაქვს 8 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერებით და 251 გიგაბაიტი შიდა მეხსიერებით. ჩიპსეტებს რომ შევეხოთ, Snapdragon 7 Gen 1 გვაქვს ონორ 90 ჩი, რომელიც სრულიად საკმარისია ყოველდღიური გამოყენებისთვის და თამაშების გაშვებას შეუძლია. აი, ონორ 90 Lite-ში კი გვაქვს შედარებით უფრო სუსტი ჩიპსეტი, MediaTek Dimensity F720, რომელიც ასევე საკმარისია ყოველდღიური გამოყენებისთვის, თუმცა თამაშების გაშვება ოდნავ შეზღუდული გვაქვს ონორ 90-თან შედარებით. შემიძლია ისიც აღვნიშნო, რომ არც ერთ smartphone-ს არ აქვს SD ბარათის სლოტი შესაძლებლობის შიდა მეხსიერების გაცვლა არ შეგვიძლია. მაგრამ დიდი ალბათობით SD ბარათი არ დაგჭირდებათ, რადგან საბაზისო მოდელები ორივე smartphone-ში არის 256 GB-იანი შიდა მეხსიერებით. გადავიდეთ სისტემებზე. ორივე smartphone-ი მუშაობს Magic OS 7 და 1-ზე, რომლებიც Android 13-ის ბაზაზეა დაფუძნებული. საკმაოდ კარგად ოპტიმიზირებული სისტემებია, არ შეიმჩნევა ბაგები, ჭერები ყოველდღიური გამოყენების. და საბოლოოდ ვისაუბროთ ელემენტზე. ონორ 90-ში გვაქვს 5000 mAh-იანი ელემენტი და ონორ 90 Lite-ში 4500 mAh-იანი ელემენტი. უზარმაზარი 76 ვატიანი ბლოკი მოყვება კომპლექტაციაში ამ smartphone-ს და რა თქმა უნდა 76 ვატიანი სწრაფი დამუხტვის ხარდაჭერაც აქვს. რაც შეეხება ონორ 90 Lite-ს, აქ უკვე 22.5 ვატი სიჩქარით იტანება ეს smartphone. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, ორივე smartphone-ი თავის საფასო კატეგორიაში იდეალურ მახასიათებლებს ატარებს. განსაკუთრებით შემიძლია გამოყო ონორ 90, რომელსაც ძალიან კარგი ეკრანი, კარგი კამერა და პრემიალური ვიზუალიც აქვს თავის საფასო კატეგორიაში. იმასაც გეტყვით, რომ სექტემბრის ბოლომდე თუ ალტაში შეიძლება ამ smartphone-ს სპეციალური შეთავაზებები დაგხვდებათ.
Traditionally, to detalui fasebi da mahasia tablebi gaintereseb kamori smartphone-i shezagebs, chegidet rom etsviot videos kvesh mitebul bus, megi shemdgom epizodamde dagimshvidobebit.